შენებლულა მიდის. შენებლობა მიდის სპორტული დარბაზის. არისთვის იქნება. ყველაფერი აქ იმისთვის კეთდება, რომ ადამიანი ღმერთთან მივიდეს. აი ყველაფერი მაგისთვის კეთდება. ახლა წარმოიდგინე, აი ბავშვი, რომელსაც დაუძახებ, რომ წამოდი ფეხბურთი ითამაშოთ, იქ ფრენბურთი ითამაშოთ, რაღაც წრე გაკეთდება. ბავშვი რო ჩართული იყოს ეკლესიურ ცხოვრებაში, და ეკლესია, როგორც ნობდეს, რომ ეკლესია მას უანგაროდ უკეთებს, ანუ მისთვის ზრუნავს. ხო, სადღაც რო გაიზდება, ხო დაფიქრდება, რომ აი ამ ყველაფერს კი აკეთებდა ეს ხალხი, მაგრამ რისთვის აკეთებდა? ჩემგან არაფერი არ მიუღია, ესე რომ ვთქვათ რა, პირდაპირ გაგებით. პირიქით, ყველაფერს ცდილობდა, რომ მე მინეღო. და რისთვის აკეთებდა? აი ამაზე ხო დაფიქრდება. და ეთქობა აკეთებდა ჩემი სიყვარულის გამო, ღვთის სიყვარულის გამო, რაღაც ქვეყნის კეთილდღეობის გამო. აი ამაზე თუ დაფიქრდა და მადლიერი დარჩა, ეგ უკვე ნიშნავს, რომ აქ სპორტულმა დარბაზმა თავის ფუნქცია შეასრულა. დანარჩენი იმისი კი, ის კარგი სპორტსმენი დადგება თუ როგორც იქნება, ეგ უკვე დამატებით თვისა. თუმცა ჯანმრთელი რო გაიზრდება, ეგეც არანაკლები. აი ჩვენს პატარაობაში, ახლა 90-იანი წლები, ყველასთვის ცნობილია, რომ ვერ იყო ერთი წლები და არეული წლები იყო. ჩვენს ბავშვობაში ბევრი ახალგაზრდა სპორტმა გადაარჩინა, რომ არაერია ცხოვრება და შეიძლება ერთ-ერთი მათგანი მეც. იმიტომ რომ მეც აი პატარაობიდან მამამ ასწავლა, როგორ გვევარჯიშა და ჯერსანო სპორტზე დავიწყებიცია, რომ ბავშვებიდან სპორტულად ცხოვრობ. დღესაც ვარჯიშობ ხოლმე. ფორმაში რომ ვიყავ.